დასაბრუნებელი ტერიტორიები ასე ეწოდებოდა ილია ჭკადუას იგივე ვაჩერაინდელის პერსონალურ ფოტოგამოფენას, რომელსაც გალერეა Black and White-მა უმასპინძლა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო აფხაზეთსა და სამაჩაბლოში გადაღებული ბოლო პერიოდის ნამუშევრები, აგრეთვე ტრაპიზონის, ტაო-კლარჯეთის, ლორისა და ჰერეთის ფოტომასალები. სამი დღის განმავლობაში დამთვალიერებელსა და დაინტერესებულ პირებს შეეძლოთ შეეძინათ ფოტოები იმ ოკუპირებული ტერიტორიებისა, რომლის გადაღებაც ახალგაზრდა ფოტოგრაფს დიდი რისკის ფასად მოუწია. 4 წელია, რაც ზოგადად საქართველოს მასშტაბით მოგზაურობ. ბოლო 1 წელი, ვინაიდან მე მასალები უკვე საკმარისად მქონდა დაგროვილი, გამიჩნდა იდეა წიგნის გამოცემის, გამთლიანებული საქართველო. ამან მომცა ძალა, რომ მე გარკვეულ რისკებზე წავსულიყავი და გადამედგა ეს ნაბიჯი, რომ თუნდაც გადავსულიყავი აფხაზეთში და რასაც ხედავთ თქვენ გამოფენაზე, ეს ფოტოები წარმომედგინა. ყოველთვის ძალიან მინდოდა, რომ აფხაზეთში მოხვედრილიყავი. და ამ ორმა ძლიერმა სურვილმა, ასე ვთქვათ, მომცა იმის ძალა, რომ გადამედგა ნაბიჯი და უფლის შეწევნით და წყალობით უსაფრთხოდ და მშვიდობიანად გადამეღო აფხაზეთი. გამოფენას საქველმოქმედო ხასიათს ატარებდა და გაყიდული ფოტოებიდან შემოსული თანხა ახალი ფოტოკრებულის გამოცემას მოხმარდება, რომლის განხორციელებასაც პროექტის ავტორი მომავალში გეგმავს. ილია ჭკადუა იმედოვნებს, რომ საზოგადოება დაინტერესებას გამოხატავს ახალი პროექტის მიმართ, რომელიც გამოცემის შემდეგ მსოფლიო ბიბლიოთეკებს დაიგზავნება. ამ ფოტოების გარდა კიდე შევა რამდენიმე ფოტო აფხაზეთის, რომ ჩვენ რეალურად შევქმნათ სახე აფხაზეთის და დავანახოთ ადამიანებს, რომლებიც არ არიან ნამყოფები, როგორი არის ეს აფხაზეთი. აფხაზეთთან ერთად ანალოგიურად შევა ეს 5 დარჩენილი კუთხე, რომელიც აქ არის გამოფენილი. ერთიანად მოექცევა თავისი აღწერებით, თავისი ისტორიით, თავისი წინასიტყვაობით, რომელიც იქნება სამენაზე გადათარგმნილი, რომ მსოფლიოს ნებისმიერი მოქალაქისათვის იყოს ადვილად გასაგები და ამით გამოვიწვიოთ ინტერესი, რომ რეალურად რა მოხდა ჩვენს ქვეყნის ისტორიაში, როგორ წაგვართვეს ჩვენ ეს ტერიტორიები და დავანახოთ რეალურად, რომ ეს არის ჩვენი ქვეყანა. გამოფენას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია, უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრი დიმიტრი ჯაიანი, ფოტოგრაფის მეგობრები და კოლეგები დაესწრნენ. ისეთ შეგრძნება მაქვს, რომ ვარ იმპრესიონისტების გამოფენაზე, იმიტომ რომ არის არაჩვეულებრივად ლამაზი და ამავე დროს კონცეპტუალური და განსაკუთრებით მღელვარებამ შემიკრო, როდესაც აფხაზეთის კუთხეს მივადექი. აქ არის ერთი ფოტო არაჩვეულებრივი, რომელსაც ქვია წართმეული სამოთხე. უყურებთ ამას ყველაფერს და გვახსენდება ისაც მოხდა. ნებისმიერ ქართველს ტკივა აფხაზეთი ისევე როგორც იქიდან წამოსული. არაჩვეულებრივი ფოტოებია, არაჩვეულებრივი, რაზეც ვოცნებობდი მაგალითად. ვერაფერ მოახერხ გადასვლა აფხაზეთში. ჩემთვის ძალიან ახლობელია თითეული თემა. ბევრ ადგილას მე ვერ მოახერხე ჩასვლა. პირველ რიგში მე მაფხედელობაში აფხაზეთი და სამაჩაბლო. ტექნიკურადაც და მხატვრულადაც და თავისი მნიშვნელობითაც არის არაჩვეულებრივი ფოტოები. უცვლად ულოცავ და ახალგაზრდა ბიჭია იზრდება და რას თავარია გული უძღერს სამშობლოსთვის.